ვერასდროს წარმოვიდგენდი, რომ ერთხესაც შენიშვნას არ მომცემდი. შენებურად არ იქოთქოთებდი, ნათესავებს არ მოიკითხავდი. ზოგს წესი არადაც არ იცნო. ეს ხალხი სად გამონახე ამდენი, მითხარია. თამარა გელაძე, ნაზი და მერი აფციაური, ბაბუცა ყაჭიური, ნოდარ ჭედია, მზია ბუკია, ქართლოს ბუკია, ალიკა ბუკია, ალიკა გოცირიძე, ამზია თოდუა. დედა, მე მივდივარ. სამისთვის ამოვა ალა და გაჭმევს. დედა, ეხლა ისეთი მეტყველი თვალებით მიყურებ, რომ გონია ხმასაც გამცე. უში ნალა მითხა ცრემლები მოდიოდაო. ასე იყო? ამჯერა მე ალასი. დაწერე, რატო ტიროდი? მართლა ასე იყო? დედა, ვიცი მე შენ რაზეც ბრაზობ ხარო. მაგრამ მაგას არაფერი შეცვლის. გადაწყვეტილება მე მიღებული მაქვს, ასე ვეღარ ვიცხოვრე. მე და ვერ ვიქნები მამუკასნაირი კაცი. ჩემთვის დრო ვერაფერი შეცვალა. პირიქით, სულ უფრო ცუდად ვარ. სამსახურიდან წამოვედი, საქმეს ვერ ვაკეთებ. მეგობრებს აღარ ვნახულობ, არ მომწონს იმათან ერთად ყოფნა. ვერ ხვდები საერთოდ რატო ლაპარაკობენ ამდენს ამ პოლიტიკაზე. ან სხვებზე კიდე. როგორ ახერხებენ ასე მშვიდად ყოფნას? ცოლებს დასასვენებლად უდარდელად უშვებენ, იცი? არ მესმის ხოლმე რა ზელაპარაკობენ საერთოდ. თან ვბრძნობ, რომ ჩემი იქ ყოფნა საერთოდ არც მოსწონთ. ბოლო დროს ენა რატო გებმებაო, მეუბნება ის დებილი აჩიკო. არა და ძალით ვაკეთებ ხოლმე ასე. მხოლოდ მათთან. იპეპეპეპე პაშ. სადა ჩემი ლურჯი შარვალი? აბარა, აბარა, გასარეცხა, ყოჩახ. და შავი ჯინსი? აა, შავი ჯინსი აი ვინდან გადახტა? ეს დითევა ბავში ხვალპარავს სულ, ა? სუ აივანზე დგას და მითვალთვალებს. სადარბაზოდან რო გავდივარ, მაშინაც კი მაკვირდება. აი რამ გვაყიდინა, ბინა მეათე სართულზე რა. პირველ სართულზე რო ვცხოვრობდე, დალაც კი გაგიყვანდა გარეთ. მზეზე დაგსვამდა, შენი დაფით და ცარცი და მეზობელს დაუწერდი სალამს. მას მაჩვენე? ეს რა არის დედა? რა წერია? გმ? ჩემი ინიციალია? წერა გეზარება უკვე? ეგრე არ გამოვა. ალამოვა და მერე შენი უშნო ძმისშვილების მოხედავენ. რამდენი ხანი ამ ბინაზე თვალი აქვს დადებული? რა ზგავს ეს ლიფტი? იუეჭველი ის დითავა ბავშვი ატყავებს იმ კედლებსა. და წარწერებსაც ექცევს. ზუსტად ვიცი, ჟუზევისანი. პირველ კლასში როცა იყო ეზოში, რეულით მომადგა, ჟუები გამომაწერინეო. მე ამაზე კარგად ვერ ვწერო, დავხედე და დამამახსოვდა. ლიფტში ეწერა უჟმური. ვინ დაწერდა მაგის გარდა? შენი აბა ეხა ასე მოდი შენ, ბავშვობის მერე არ დაგისლოკინია. იქი ჩაიდეც, ა? არა, თავარია სადმე მუსიკა არ იყოს ჩართული. არ თავარია სადმე მუსიკა არ იყოს ჩართული, არანაირი სიმღერა არ უნდა ამეკვიეთოს. პირი რატო მიშრება? მორჩა. აქ ვყიდულობ წყალს. აქ არაა მუსიკა. რატო მითხე იმ ახალმა გამყიდელმა საიდანღაც მეცნობიო? ვინ ეკითხება მაგას? ეს ჩემი მანქანა ზომაში პატარავდება? მოიცა, შეიძლება რომ ეგეთი რამე მოხდეს საერთო? ეს დითავა კიდე რას მაშტერდება ხოლმე? ყველა მე დამცინის. დედა ჩემაც ინიციალით მომარდა. მოკლედ მორჩა ყველაფერი რა. შენ მე სხვა გზას აღარ მიტოვებ, დამთავრდა. შენ ჩემი მასხრა დაგდება იმ დღიდან დაიწყე, რა წახვედი და ერთი შანსიც არ მომეცი. ხედავდი ეს დრო რა მშვიდად დააბიჯებდი უჩემოდ, ხან საათ და ხან საათ. ბავშვებს რას ეუნები ჩემზე? გიჟი ვარ? რაღაც იტყვები და გიზეპირებია. იმ დღეს საბურთალოზე დაგინახე, მგონი კაბა მენსტრუაციით ქონდა დასრული. ნეტა რა გეკმა გაქვს, ა?
გათხოვების თუ ჯუმჯუმა ძანძალის. Ჩი სხვა ქვეყანაში წასვლა სხვა არ გეგმა ბავშვები რა? ეს არის კაი კაცია. ყველაზე კაი კაცია მთელ ქალაქში, ყველაზე კაი ტაიანში კი. ყოჩა, ყოველთვის პოულობ ჩემთვის ადგილს, ყოველთვის. ე. ნახე რა პატარა ადგილზე მიმითითა. ნახე დაპატარობდა ეს მანქანა. ხო, კი, ბატონო, კი ჩემოძმაო, კი. როგორც ყოველთვის, ძალიან მალე დავბრუნდები. კაი, შენი ჭირიმი. კარგი. აუ რა კარგია, ყველას ყურსასმენი რო უკეთია და. ეგრე რა. თქვენთვის უსმინეთ, რასაც გინდათ იმას რა. ერთხელ ბავშვობაში სოფელში სლოკინი რო შემჩერებოდა, ბებიეჩემა მომატყუა, სახლი ღამღამობით ფეხსით გამსო და დადისო. გომბეშოს გავდა ეს ბებიეჩემი და გომბეშოსნაირი ტყუილები იცოდა. გაუბრუნდები უკან. არამჩქარებია გუნი. ხელი არ მიკანკალებს. მუსიკა არსაიდან არისმის. არავინ არ მომყვება უკან. ეს ჩემი ფეხის ხმა. კი ვიცი რაც უნდა მოხდეს. აი ამ ბიჭს თხოვ დაუძახოს. დედა ჩემა გმუო. ის დიდთავა იდიოტი ბავშვი. ლიფტი უნდა გადავღებო. ქალბატონო ნატა, თქვენ გეძახიან? მე? ახლა ვე?